Titeuli am gildos ucan aris aramarto dapaseba arame didi pasupis gebloba romelis strulata aus gatvitsnober chven opitsrebs chven avarchiet sauketeso da shori sauketesoebi dajildobuli ikne rogorts medlit aseve sabzolo iaragit da amdenat stori natkvamia rom topi metopes metope sopelso shesabamsat es ადამიანები, ეს ჩვენი ოფიცრები, ჩვენი მებრძოლები ყველაფერს გააკეთებენ ქვეყნის საკეთილდღეოდ. შეერთებული ძალების გენერალ შტაბის სტრუქტურული ქვეყნაყოფის პირადი შემადგენლობა დაჯილდოებული იქნა სხვადასხვა სახის უწყებრივი მედლებით და ფასიანი საჩუქრებით, საშატო შეერაღებით. მე მინდა მიულოცო ყველა პირად შემადგენლობაც, ვინც მიიღო შესაბამისად ჯილდო და დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს ქვეყნის ხელმძღვანელობას ჩვენი სამსახურის დაფასებისათვის.